პორტუგალიაში 2017 წლის შემდეგ საგრძნობლად შემცირდა ხანძრის შემთხვევები. ამის მიზეზი კი ხანძრის პრევენციასთან დაკავშირებული საინფორმაციო კამპანიაა. სოფლის ხანძრის ინტეგრირებული მართვის აგენტომ დაიწყო ახალი კამპანია, რომელიც 2026 წლამდე გაგრძელდება, რათა კიდევ უფრო შემცირდეს ხანძრების რაოდენობა. 2018 წელს მათი დევიზი იყო „პორტუგალია გიხმობს“. საზოგადოების ინფორმირებამ შედეგი გამოიღო. პორტუგალიაში ხალხი ინფორმირებულია რეგიონებშიც. პორტუგალიაში წელს შედარებით გრილი ზაფხული იყო. ამიტომ ხანძრების კერების რაოდენობა შედარებით შემცირებულია. საინფორმაციო კამპანია გულისხმობს კარდაკარ სიარულს და საზოგადოების ინფორმირებას. პორტუგალიაში განათლების სამინისტროც მუშაობს 5-დან 12 წლამდე ასაკობრივ ჯგუფებთან სკოლებში. კამპანია მიზნად ისახავს დაახლოებით 500 000 მოსწავლის მობილიზებას მომდევნო 5 წელში. გასულ წელს ევროპაში ხანძრების გამო შეფერხდა წყალმომარაგება, დაზიანდა ინფრასტრუქტურა ან სასოფლო-სამეურნეო მიწები. მან უარყოფითი გავლენა იქონია ტურიზმსა და ადგილობრივ ეკონომიკაზე. პორტუგალია მიზნად ისახავს გამოიყენოს 2030 წლის სტრატეგია, კერძოდ ერთიანი სასოფლო-სამეურნეო პოლიტიკა, რათა ფერმერებს საშუალება მისცეს უკეთ მართონ თავიანთი ტყეები და მიაქციონ მეტი ყურადღება მიტოვებულ მიწებს. ევროკავშირის მასშტაბით საბერძნეთში ევროში გაჩენილი ხანძარი დღემდე ყველაზე მასშტაბურია.